მოგესალმებით, დღეს 19 ივლისია, უყურებთ კურიერს 10 საათზე, ახალ ამბებს მარიკა გოცირიძე გაგაცნობთ. კანონმდებლები ამნისტიის კანონ პროექტზე დღეს რიგგარე შესესიაზე იმსჯელებენ, მანამდე კითვლილებებს იურიდიულ კომიტეტზე განიხილავენ. სიახლე მიუღებელია ოპოზიციის ნაწილისთვის, რომელიც ამტკიცებს, რომ ამნისტიის ეს კონკრეტული კანონ პროექტი ჰუმანურ მიდგომას მოკლებულია. უმრავლესობის ოპონენტების ნაწილი სესიაზე დასწრებას გეგმავს, კანონ პროექტს მხარს უჭერს გირჩი. სასახა იყო, რომ ამნისტია გასაკეთებელია. ეს არის ისეთი ამნისტია, რომელიც ჩვენ გვინდა და ჩვენ ისტორია, ეს არის საყოველთაო ამნისტია. თუმცა მიუხედავად იმისა, რომ ეს არის იმგვარად ჩვენ გვინდა და ჩვენ მაინც ხარს დაუჭერთ, იმიტომ რომ ბევრ პატიმარს ახება. ასევე ძალიან რაღაც ბევრი შეცდომა თუ ხარვეზი აქვს ამ კანონპროექტში, ყველა განსხვავებულ ეტაპზე ვეცდებით. შეძლებს დაგვარად არგუმენტები გავაკეთოთ, რომ გაფართოვდეს ამნისტია და უფრო მეტ პატიმარს შეეხოს. მე არ ვარ ბოიკოტში და ვესწრები როსტომას, თუმცა კომიტეტის თხოვნა იქნება საინტერესო თუ გასაპირებს ქართული ოსნება. ეს არის ამ ეტაპზე პოლიტიკური აქტი. მე დავალოდები ყველა იმ პოზიციას, რომელიც არსებობს, ისე როგორც ქართული ოსნების პოზიციას და ქონისით, რომ შემოდგომაზე, საშემოდგომო სესიაზე იქნება მეორე მესამე მოსმენა და ამ მეორე მოსმენის ფორმატში ვაპირებ მასში აქტიურად ჩართვას. მმართველი გუნდისთვის გასაკვირი არ არის ოპოზიციის გადაწყვეტილება პროექტის მხარზე ჭერასთან დაკავშირებით. მათივე განმარტებით ოპონენტები ბოიკოტში არიან არა პარლამენტის, არამედ პატიმრების მიმართაც. ქართული ოცნების ლიდერების განცხადებით ამნისტია ჰუმანური აქტია, რომლის მიზანიც ევროკავშირის სტანდარტებთან დაახლოება. შეგახსენებთ, კანონ პროექტში საუბარია უმრავლესობის ინიციატივაზე, რომელიც 300-მდე მუხლზე გავრცელდება, თუმცა ის არ შეეხება მძიმე და განსაკუთრებით მძიმე დანაშაულებს. ამნისტიის კანონი არის ის ჰუმანური აქტი, რომელიც პარლამენტის წიაში მზადდება და არის მისი მომზადების კანონპროექტის მომზადების ეტაპზე, განხილვის ეტაპზე გადავდივარ უკვე მალე. საზოგადოება ამ ყველაფერს კიდევ უფრო მეტად დეტალებში გაიგებს. ძალიან ბევრი ადამიანი შეეხება ამნისტიის საკითხი, ზოგს სრულად, ზოგს ნაწილობრივ. იმის დამიხედვით თქვენ იცით, რომ ამნისტია ეხება არა უშუალოდ პიროვნებებს, არამედ ეხება მუხლს და მუხლის გარშემო ხდება გადაწყვეტილების მიღება. გასაკვირი იქნებოდა, რომ ოპოზიციის წარმომადგენლებს რამენაირად ხარი დაეჭირათ, ან არგუმენტირებ მსჯელობაში შემოსულიყვნენ. რა თქმა უნდა, ისინი ბოიკოტში არიან, ოღონდ ბოიკოტში არიან როგორც დაზარალებულების, ასევე მჯავრდებული ადამიანების მიმართ. ცალსახად შეგვიძლია ვთქვათ, რომ წარმოდგენილი არის ამნისტიის პროექტი, რომელიც არის დაბალანსებული, რომელიც მიზნად ისახავს, რომ ევროპულ სტანდარტებს დაუახლოვდეს მსჯავრდებულთა რაოდენობა. ეს არის ერთ-ერთი გადადგმული ნაბიჯი, რომელსაც რა თქმა უნდა მოყვება კიდევ სხვა პოლიტიკის დახვეწის ნაბიჯები. UEFA-ს წერილი საქართველოს პრემიერ-მინისტრს, ევროპული ფეხბურთის ასოციაციების კავშირის პრეზიდენტი ალექსანდრ ჩეფერინი ირაკლი კობახიძეს ეროვნული ნაკრების წარმატებულ დებიუტს ულოცავს. ჩვენთვის დიდი პატივი იყო თქვენი სტუმრობა და ტურნირით გამოწვეული ემოციების გაზიარება. საოცარი იყო იმის ნახვა, რა პატივით ატარებდნენ ფეხბურთელები ეროვნულ მაისურებს. მათ ნამდვილად დაიმსახურეს უფლება ეასპარეზათ მსოფლიო სპორტის ერთ-ერთ ყველაზე პრესტიჟულ საერთაშორისო არენაზე. ეს ტურნირი უდავოდ იყო ერთიანობის ბრწყინვალე მაგალითი, რომელმაც აჩვენა, თუ როგორ შეუძლია ფეხბურთს იყოს ის მძლავრი ძალა, რომელსაც სიკეთე მოაქვს მსოფლიოში. თქვენ მსოფლიოს აჩვენეთ, რომ ანგარიშის გასაწევი საფეხბურთო ძალა ხართ. ვკითხულობთ UEFA-ს წერილში. ყალბი დოკუმენტების დამზადება გამოყენებით დიდი ოდენობით მიწის ნაკვეთის თაღლითურად დაუფლების მცდელობის ფაქტზე დაკავებულია სამი პირი, რომელთაგანაც ერთი უცხოეთის მოქალაქეა. საუბარია კახეთის რეგიონში 2.710.000 კვადრატული მეტრი მიწის ნაკვეთის მითვისებაზე. დანაშაული ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 6-დან 9 წლამდე. ვადით. გამოძები დადგინდა, რომ ბრალდებულების მიერ საზღვარგარეთ დამზადებული იქნა ყალბი მიმდობილობა, რომლითაც მესაკუთრე თითქოს და ანიჭებდა უფლებამოსილებას ერთ-ერთ ბრალდებულს მოეხდინა მისი მიწის ნაკვეთის გასხვისება. აღნიშნული ყალბი მიმდობილობის საფუძველზე გაფორმებული იქნა კახეთის რეგიონში მდებარე 2.710.000 კვადრატული მეტრი მიწის ნაკვეთის ნასყიდობის ფიქტიური ხელშეკრულება, რომელიც რეგისტრაციის მიზნით წარდგენილი იქნა საჯარო რეესტრის ეროვნულ სააგენტოში. გამოძიება გრძელდება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 362 და 1980 მიხედვით, რაც აღჯელის სახით ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 6-დან 9 წლამდე. ვადით.
Amerikis Shertebuli Shtatebis, ex-presidenti Barack Obama, mokavshirebtan atskhadebs, rom Joe Bidenis gamarjobis shansebi, mnishnvelovnat chemtsirda da mansakutari kandidaturis saketkhis seriozulad unda ganikhilos. Informatsias gavleniani gamotsema Washington Post aqveqnebs. Gamotsemis tsnobit Obama aghnishnavs, rom gamokitkhobis mikhedvit Bideni pozitsiebs kargavs donorebi mokmet prezidents tovoben Donald Trumpis saarchemno gza ki partovdeba. Shegakhsanebt Obamam, romelis demokratiul partiashi gavlenian figurad rcheba. President Obisas Biden, Tavis Vice President Adairchia. Mokmet President Kenchis Raze Uaris Tkmisken Uproda Uprometi Democrati Moutodeps at Hunstaitis President Saklak Ovidioxta Isoli Rebuliatum says work of Sheshpotebas Missy Asakisatu, Janam Telobism Gomareo Bishes Abdarchem Nepchik candidate at Rcheba. Ukrainashi omigrdzeldeba saaero gangashi randomime olkshi balistikuri yaraghis gamoqenebis saptxis gamochairtva petkebebi dafiksirda Odessashi daibomba Khersonis olki. Shedegad dashavda erti kali daibomba Sumis olkis sasazghro dasakhlebebits. Ukrainis generaluri shtabis informatsiit kasuli 24 saatis ganmalobashi frontze sul 107 sabzolo shetakeba ganxortselda. Ukrainis prezidenti Volodymyr Zelenskiy Britanetshi vizitis dros mepe Charles III shekhvda Zelenskiy gaertianebul samephoshi Evropis პოლიტიკური გაერთიანების შეხვედრაში მონაწილეობის მისაღებად ჩავიდა და გამართა ორმხრივი შეხვედრები ევროპელ ლიდერებთან. ვიზიტის ფარგლებში ზელენსკი ბრიტანეთის თავდაცვის მაღალ ჩინოსნებსაც შეხვდა და ქვეყნისთვის სამხედრო მხარდაჭერის საკითხები განიხილა. რაც შეეხება უმში მყოფი ქვეყნის დახმარებას, გერმანია უკრაინას ბავშვთა საავადმყოფოს აღდგენისთვის 10 მილიონ ევროს გამოუყოფს. Omigrdzeldeba ახლო აღმოსავლეთში ზღაზის ჯანდაცვის უწყების ცნობით ბოლო 24 საათის განმავლობაში ოპერაციებს 54 პალესტინელის სიცოცხლე ემსხვერპლა. ისრაელის თავდაცვის ძალებმა განაცხადეს, რომ სამხედროებმა საჰაერო დარტყმები განახორციელეს ალყაში მოქცეულ ობიექტებზე, რის შედეგადაც დაიღუპა ჰამასის 20-მდე მებრძოლი. მათ ასევე დაადასტურეს, რომ მიიტანეს იერიშები ღაზაში გაერო სკოლაზე ქალაქ ზეიტუნთან ახლოს, რომელიც დევნილების თავშესაფრად გამოიყენებოდა და სადაც ჰამასის მებრძოლები მშვიდობიან მოსახლეობას ფარად იყენებდა. Გაერო საერთაშორისო სასამართლო დღეს საკუთარ პოზიციას გაასაჯაროვებს პალესტინის ტერიტორიაზე ისრაელის ქმედებებთან დაკავშირებით, ეს გაერომ გასულ კვირას დაანონსა. Თელავებში რამდენიმე საელჩოსა და დიპლომატიური შენობის სიახლოვეს, მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატების საკონსულოს მიმდებარე დაფეთქება მოხდა. ადგილობრივი მედიის ცნობით, აფეთქება სავარაუდოდ დიდი ზომის დრონმა გამოიწვია, რომელიც ისრაელის საჰაერო სივრცეში ხმელთაშუა ზღვის მხრიდან შევიდა. არსებული ინფორმაციით, ასაფეთქებელი მოწყობილობა ამერიკის საკონსულოს შენობის სიახლოვეს დაეცა, დაშავდა ორი ადამიანი. სხვაზიანის შესახებ ჯერჯერობით ინფორმაცია არ ვრცელდება. Britanetis ქალაქ ლიჩი დაპირისპირება ადგილობრივებსა და პოლიციას შორის მასობრივ არეულობაში გადაიზარდა. Პროტესტში მონაწილეებმა დაამტვრიეს პოლიციის მანქანა და სამგზავრო ავტობუს ცეცხლი წაუკიდეს. Ძალადობა მთელ უბანზე გავრცელდა, გადამწვარია ათეულობით ავტომობილი. ბრიტანული გამოცემა ტელეგრაფის ინფორმაციით, არეულობა მას შემდეგ დაიწყო, რაც სოცმუშაკებმა სოციალურად დაუცველი ოჯახიდან ორი ბავშვის თავშესაფარში გადაყვანის გადაწყვეტილება მიიღეს. Bangladeshi დემონსტრანტებმა სახელმწიფო ტელევიზიის შენობას ცეცხლი წაუკიდეს. ქვეყანაში აქციები რამდენიმე დღეა მიმდინარეობს. Პროტესტის დროს პოლიციასა და მომიტინგეებს შორის შეტაკებებისას დაიღუპა 32 ადამიანი, დაშავებულია ასობით აქციის მონაწილე. სამართალდამცველებმა გამოიყენეს ცრემლსადენი გაზი და რეზინის ტყვიები, შემდეგ კი ტელევიზიის შენობა დაიკავეს, რის გამოც აქციის მონაწილეებმა ტელევიზიის შენობას ცეცხლი წაუკიდეს. აქციაზე სტუდენტები ითხოვენ იმ სისტემის ცვლილებას, რომლის მიხედვითაც საჯარო სექტორი ის სამუშაო ადგილების მესამეც ომის ვეტერანთა ნათესავებს თავაზობენ. როგორც მედია წერს, მთავრობამ საპროტესტო აქციების ჩახშობის მიზნით მოსახლეობას ინტერნეტზე წვდომა შეუზღუდა. Და ისევ საქართველო გორში ლიტერატურული კონკურსის მაჩაბელი 2024-ის გამარჯვებულთა დაჯილდოვება გაიმართა. დაჯილდოვების ცერემონიას გორის გიორგი ერისთავის სახელობის თეატრმა უმასპინძლა. გამარჯვებულები სხვადასხვა ნომინაციაში გამოვლინდნენ, ავტორებს სპეციალურ პრიზთან ერთად ფულადი პრემიაც გადაეცათ. ნებისმიერი გამარჯვება და დადებითი შეფასება კომპეტენტური ადამიანებისგან ყველა შემთხვევაში არის
Гонизиба, садат скула литератури цунткаус, та садат скула картулим хатрули ситуит саздоус, та миндеру хелас миулот со есабон. Мравал перовани програма, усам фестивал за ертерти, шемат генелия, литературули конкурси, мачабели. Уамрави автори монацеле обда хутсаве номинацијаши, нам дулат гирсеули гамарджуекуле биаријанда, вулот саво, хела гамарджуекулс. Есарис, ништо ловани гонизиба, им контексти данатром, хелшец обарис, псералта, чемок медебистуис, ახალი სებარის, სწორედ აი ესეთი კონკურსები ხელს უწყობს ამ ადამიანებისთვის დამატებითი სტიმულის წარმოჩენას, ქართველი მწერლების და ზოგადად მწერლობის გვერდით დგას, როგორც სახელმწიფო, ასევე კერძო სექტორი. Ансамбл Рустави საკონცერტო турне საქართველოს მასშტაბით გრძელდება. Კულტურისა და სპორტის სამინისტროს მხარდაჭერით ანსამბლის მომღერალთა განახლებული შემადგენლობა ვოკალურ სოლო საღამოებს რამდენიმე ქალაქში გამართავს. Მორიგი კონცერტი ოზურგეთის ალექსანდრე წუწნავას სახელობის პროფესიულ სახელმწიფო დრამატულ თეატრში გამართა. Მუსიკალური საღამოები 24 ივლისის ჩათვლით გაგრძელდება. Იმი კომენტარი არ შეიძლება ანსამბლ Рустავს. ეს არის ქართული კულტურის ბრილიანტები ამ ანსამბლში ტრადიციულად ეს მოდის ოდიდან და ასე გაგრძელდება. ეს ტურნე არის გამორჩეული იმით, რომ რუსთავი პირველ რიგში ახალი შემოადგენლობით წარსდგა მაყურებლის წინაშე. პირველი გამოსვლა იყო ქუთაისში, შემდეგ ოზურგეთში, ეს ორი უდიდესი კულტურის ცენტრი. Ეს ყო ამ დროისთვის ბოლო ინფორმაცია. Სხვა სიახლებს შეგიძლიათ გაეცნოთ ჩვენს ვებგვერდზე. Რუსთავიორი წერტილი ჯიმი ამით გემშვიდობებით, ეთერსკი განაგრძობს ბიზნესი რუსთავიორზე.